გამარჯობა, მოგესალმებით ყველას ეთერშია დღის შოუ. ისე დღეს ვრეკავდი აქ მოსვლამდე მანქანაში ტელეფონი ავიღე, რა თქმა უნდა, პოლიციას დიდი ბოდიში გაჩერებული მქონდა მანქანა და სანამ აიღებდა ადამიანი არაჩვეულებრივ სიმღერას უსმენდი დიდი ხანია, ვიოცნებ კიდეც მეტად არ მიპასუხოს დროზე თქონდა. მე დავფიქრდი რომ ნუ თუ ამ ადამიანმა იცის მომღერალმა შემსრულებელმა რომ მის სიმღერას ასე ნანიკო უსმენს ხოლმე, როდესაც უკავშირდება მის კონკრეტულ მეგობარს. ეს ძალიან საინტერესოა და ესეთი აქტუალური თემაა ჩემი აზრით, ხო? ხო. მე მგონი ყურადსაღები, იმიტომ რომ ბევრს აქვს ხოლმე პრობლემა ამასთან დაკავშირებით და არ მოსწონთ, როდესაც თავიანთი სიმღერები განთავსებული ამა თუ იმ ზომერზე. არ მოსწონთ, თუ კი მაიმის ჯიბეში რაღაცა კონკრეტული თანხები ირიცხება. ამ შემთხვევაში მოსწონს, მაგრამ თუ არ ირიცხება და დაცული არ არის, არ მოსწონს არც მე მომეწონება. მაგასთან დაკავშირებით ერთი პატარა ანეკდოტი განახსენდა. ესეთი ნოვიერუსკიეზე. აჰა. ძალიან სასაცილო და ვინ არიანო ბეთხოვენ, მოცარტი, ბახი. ესენი ისინი არიან ჩვენ მობილურებისთვის მუსიკაც როცა. აი რა, მობილურებისთვის დაწერეს და დავიდნენ. მაინტერესებს ბახის მუნჯიბეში რა ილეკება ნოვიერუსკის რუსკი. როგორც კანონი ეს ალუცინაციაა, რომ 100 წელზე მეტი თუ გავიდა თუ გარდაცვლილი ავტორი. არა, ისე გამახსენდა უცებ კანონი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ამ დავაში მივიდა მონაწილეობა. ხო. და მე უკვე საავტორო უფლებები მათ თამომავლებს აქვს და ისინი იღებენ გარკვეულ თანხას. ოღონდ 80 წლის შარტი. ხო, 80 წლის. ხო, შეიძლება არა მარტო სიმღერებზე, არამედ ჩემმა ერთ-ერთმა Facebook-ელმა მეგობარმა, ასე ვთქვათ, გაიზიარა სხვა მეგობრის სტატუსი და იქვე დაწერა ეს საავტორო უფლებების დაცვის ცნობილი სლოგანი, სიმბოლო, შემოხაზული C და ანუ უკვე ერთგვარ თუ შეიძლება ითქვას, რიცხულად მიიჩნევა, როდესაც სხვის ნათქვამს ან სხვის საკუთრებას გამოიყენებ და მის საკუთრებას. და ყველაფერს და ყველა დროში იჭებოდა. უფლებების დარღვევასთან დაკავშირებით ერთ-ერთი უკავშირდება ერთ-ერთ მუსიკალურ ვებსაიტს Napster, საიდანაც იყო განთავსებული უამრავი მუსიკა სხვადასხვა ჟანრის და ერთხელაც ხმისჩამწერმა ორგანიზაციებმა უჩივლეს, ეს იყო 2001 წელს და გადაახდევინეს 29 მილიონი დოლარი წარმატებით. მხოლოდ დაიხურა თან ეს საიტი Napster-ი, ხო, მხოლოდ მას შემდეგ რაც საჯარო ბოდიში მოიხადა და გადაიხადა ეს 29 მილიონი. არ ვიცი საქართველოს ვინმესთვის გადაუხდია თუ არა, მაგრამ ვიცი Ketato, რომელიც პირველი იყო, ვინც პრინციპში უჩიოდა სატელეფონო კომპანიებს, რომელმაც ზუმერად გამოიყენეს ირაკლი ჩარკვიანის მუსიკა. თუ არ ვცდები ეს ნამდვილად, ესე იყო, ჩვენი სტუმარი იქნება და გავარკოთ თუ როგორ დასრულდა, სწორედ ეს დავა გადაუხადეს თუ არა ფული. ხო, უფრო საჭირო აქ ფულზე არ არის იმდენად ლაპარაკი, რადგანაც პრინციპი. არა, რატო ახლა 20 მილიონი დოდიშკომ შენიერი სამყარო. არა, ჩაულებრივი, ხო. არა, პრინციპი თუ პარავს მაგალითად სტატიას, მე მოიპარო და ვიფიქროთ მაქსიმუმი და მინიმუმი რამდენი და რაღაცა ჩემი გამონათქვამები აქ ვიმემ რა გამეოროს და ფულს გადავახდები ფულაჭი. არა, იცი რა არის, აქ არის პრინციპზე ლაპარაკი. ძალიან კარგია რომ უკვე სახელმწიფო დონეზე ხდება ეს და საკანონმდებლო დონეზე, იმიტომ რომ ძალიან ხშირი შემთხვევაა, როდესაც ჩვენ ვისმენთ იგივე სამარშრუტო ტაქსებში ან ჩვეულებრივ ტაქსებში ძალიან ცნობილ სიმღერა ძალიან რომლებს აბსოლუტურად არ არის, რა თქმა უნდა, ავტორი და მიკინატა უფლებების ორგანიზაცია იმის მერეს ყოფერ უკვე ძალიან შუა დაალაგებულად კი და მაგრამ ძალიან კარგია ხო ორი მომღერლების შემოქმედება. კი, მაგაზეთი საუბრობს მე დეტალურად აღსულ, მაგრამ მე მახსოვს ფახსოვს რაღაცა ჩვენი სტუმარი იყო გიგა კობალაძე, მას შემდეგ იყო ფილმის პრემიერა სექს და ჭამა, ყველა სახსოვს ეს ფილმი, სადაც იშხნელების სიმღერები იყო გამოყენებული. უჩივლეს დები იშხნელების თავმომავლებმა, უჩივლეს საუბრალოდ უთხრეს რომ რატო გამოიყენეთ ნებართვის გარში. იმ დღესვე ფილმის შემქმნელებმა მოხსნეს დები იშხნელები და დაადეს ახალი სიმღერა. მე დარწმუნებული ვარ რომ არა ეს საქართველოს ავტორთა საზოგადოება, შეიძლება ეს უფრო გაღრმავებულიყო კონფლიქტი. ანუ ეს კარგია, ცივილიზებულ ფორმებს იღებს დამოკიდებულება იმას, ეს კი ინტელექტუალურ საკუთრებასთან. ეს არის ძალიან კარგი. ძალიან საინტერესო ისიც რომ ხვალ იქნება კულტურის სამინისტროში პრეზენტაცია დისკის, რომელიც სწორედ ამ საავტორო უფლებების დაცვას ეძღვნება და საინტერესო ფაქტია ის რომ ყოველი სიმღერის დაწყებამდე დაიცავს საავტორო უფლებები. მე მაინტერესებს დეტალურად ეს ინფორმაცია და მოდი სტუმრისგან გავიგოთ. ჩვენი სტუმრები არიან, პირველი სტუმარი არის გიგა კობალაძე, საქართველოს ავტორთა საზოგადოების თავმჯდომარე, მობრძანდი გიგა და კეთატო კოპიაშვილი, რომელიც პირველი იყო ვინც სწორედ ამაზე ხმამაღლა ისაუბრა საქართველოს. შეობრძანდი შეიძლება. მომძანდით. შემომძანდით, გიგა, ქეთათო.
გამარჯობა. გამარჯობა, მადლობა მოგზენებისთვის. გავწენდით. მოკითხვალ დიდი ამბავია. არის ასე? Hold the diambo iraki. Ano es is diski ari albat. Es gakhlos mogvenebit usaubrot, kho? Moguachuket? Achuket. Aba nakh. Karge. Gamosta. Nu da. Ara. Satara uklebas. Kho, ketato modi ai sheni qavi martla pirveli sakartveloshi, vins am temaze khmamalo daiqes saubari da rogor dasulda martali gitkha chven ar vitsit. Parto sazogadoebisvis tsnobili ara giga shen tantsgad moatmere. Pretenziya kishdeba da sakmaot saputvlani, ratkmaunda simartle shen kharesa da ratkmaunda gaimarjo. Pekha detalebze ar minda. Ara detalebe ar gvanit gaimarjo ano. Ratkmaunda, imitom rom iqo ukheshi dargova saavtoro uklebobis da ukitkhavat iqo gamoqenebuli musika da amash ketdeboda puli da. Ანუ გასარტეს რას გulis ხომ ზუმერზე არის საუბარი? თუნდა ზუმერ ძალიან ხშირად ყოველ დღე ყოველ წამს ხდება საავტორო უფლებების დარღვევა. უბრალოდ თუ გვინდა რომ ჩვეულებრი ნორმალური ქვეყანა ვიყო ცივილიზებული, არ უნდა დავრჩეთ იმ მდგომარეობაში, როგორც იყო თქვა 90-იან წლებში საქართველოს განკითხავა. ანუ ამ კუთხით არ უნდა ვიყოთ ამ მდგომარეობაში და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ თანდათან ეს ყველაფერი, იცი რა, საზოგადოების ყურამდე მივა და ცნობიერებამდე და ეს არ იქნება საქილიკო თემა. თუნდა ძალიან ხშირად არის აბსოლუტურად. მე როდესაც ამაზე დავიწყე, ვთქვა, ლაპარაკი, ეცინებოდა ძალიან ბევრ ჩემ მეგობარს, იგი მუსიკოსს. ავტორებს ხელაღები საუბრობდნენ ამაზე. ხო და ნუ არ არის ნამდვილად გიგაც დამეთანხმება ეს საქილიკო თემა და ძალიან ხშირად არის, როდესაც ვთქვა, იგივე ტექსტი არის სხვა ადამიანის მუსიკა სხვა ადამიანის ყოველფრის დაბალანსება უნდა მოხდეს და ხარჯები უნდა გაიწეროს. ნუ ნამდვილად არაფერი არ არის საქილიკო, იმიტომ რომ იგივე დისერტაციაში თუნდაც ან და სამეცნიერო ნაშრომში თუ შენ არაიღებ ბრჭყალებში სხვისი გამონათქვამი და მე არ მიუთითე ცხარო, იქ სერიოზული პრობლემები შეგვიძლია. უბრალოდ ვერ დაიცავ დისერტაციას. და მე მაინტერესებს ის არის ხათაშერი. ანუ რა იყო მთავარი სტიმული ასეთ შეძლოთ აი ამ დისკის გაკეთების ჩაწერის ზოგადად აი ამ ორგანიზაციის ჩაწერა? აა იცით როგორ არის რომ მე ერთი რამე მინდა ვთქვა რომ ჩვენ დღეს ყოველთ ამხდებით იმაზე აი ქეთათო სწორად აღნიშნა რომ ინტელექტუალური საკუთრება ესა ისეთივე ქონება როგორც სხვა ნებისმიერი. კი, რა თქმა უნდა. შეიძლება უფრო ძვირია ეს. და ამას მოძრავი ქონება. ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად უკვე საზოგადოებრივ ცნობიერებაზე მიდის მუშაობა. და დღეს გვაქვს შედეგი ჩვენ იმისა რომ კითხები რომელიც ჩდებოდა დაახლოებით 6 თვის წინ და ეს იყო საკმაოდ ბუნდოვანი საკითხი დღეს უკვე საკმაოდ ამაზეა. ანუ დასახი არ ეცემოდა. ის ბოლომდე შეიძლება იყოს. მოგვარდა ჩვენი მენტალური პრობლემა. აა მენტალური პრობლემაზეა ძირითადი. მენტალური ამენტალური. მენტალური პრობლემაა ძირითადი საზოგადოებრივი ცნობიერება ძირითადი რომელიც ხელს გვიშლის აი ამ პრობლემის გადაწყვეტაში თორემ ის რომ დაუშვათ მუსიკა ერთი სიმღერა ღირდეს 15 ან 10 თეთრი ამის პრობლემა არ დგას. არა, გასაგებია. თავად არის მენტალური პრობლემა. რაც შეეხება ამ კამპანიას ჩვენ ასოციაციამ დაიწყეთ ეს კამპანია დაახლოებით 6 თვის წინ და ეს დისკებიც, ეს ალბომიც, რომელიც პრეზენტაციაც ხვალ გამართება, არის სწორედ აი ამ პროექტის ფარგლებში განხორციელებული და კიდევ ერთხელ აი მიმართული იმისკენ, რომ საზოგადოებრივ ცნობიერებაში ღრმად გაჯდეს, რომ არ დავარღვიოთ საავტორო უფლება. ამის მოწოდებაც ასეთია, ნუ დაარღვევს საავტორო უფლებას. ანუ ის რომ საავტორო უფლება არ უნდა დავარღვიოთ, ჩვენგან უნდა მოდიოდეს თავად, ჩვენ არ უნდა გქონდეს იმისი სურვილი. სურვილი არ უნდა გაგვიწეს. არ უნდა გაგვიწეს, რომ მოვიპაროთ, იმიტომ ეს უნდა ეს ხურდება. აუცილებლად უნდა იქნეს მიყვანილი აი თითეული ადამიანის შეგნებამდე, რომ ეს არის. სწორედ აი აქ. მაგრამ აი კედედო გიგა მეცინა გადაცემაზე ერთ-ერთზე შენი პარალელი ყავითქვი, რომ მე არაფერი არ გამაჩერებს იმის წინ ჩამოტვირთო რაღაცა ფილმი თუ კი მაქვს ამის შანსი. ანუ აი ამას შენი სიმღერა რომ ნახო სადღაც ხო აუცილებლად ჩამოტვირთა. იმიტო კი არა რომ მე შენზე არ ფიქრობ, შენ ჯიბეში ფულია შემოგვიდა. მე სპეციალურად გავაკეთე და გამოშვირაკლის ალბომი და საიტი კაია ჯიზე შეგიძლიათ ჩამოტვირთოთ უფასოდ. იმიტომ რომ მივეცი შანსი ადამიანებს რომ აა ჩემნაირებს ხო მაინც ვიზის პრობლემა. უფასოდ ჩამოტვირთოთ, მაგრამ ოდესმე ის ვის პატივს სცემს მუსიკას, ოდესაც გამოვა ეს დისკის სახით. რა თქმა უნდა შეიძლება ძალიან კარგი ნაბიჯი შეიძლება კიდო პოპულარიზაციისთვის უკეთესიც. აი ეს სიმღერა ამ სიდიში შედის. მეც რა მაინტერესებს, ანუ როდესაც ვახსენეთ ჩვენ ქურდობა, ეს ქართული მუსიკის ქურდობა არის მხოლოდ? არა, უცხოურად, არა, არა, მუსიკა. აი ეს როგორ უნდა დალეგო? ტელევიზიით მაგალითად რეკლამებში ჩვენ ხედავთ რაღაც ქავერებს. ეს არის სერიოზული პრობლემა. ეს მე მგონი ძალიან სერიოზული. ქავერი, რომელიც კეთდება ისე რომ არიცვლება ტექსტი, არიცვლება მუსიკა და ხოლოდ შეიძლება არანჟირება იყოს შესული, ამაზე ნებართვა არ მოითხოვება. ანუ გადაქართულებული არის ამ შემთხვევაში? ხო, არა, იმ შემთხვევაში თუ ტექსტი
ფაქტს შევცვლით. აი ხა ჯორჯ მაიკლის რა იმის სიმღერა რო ავიღო და ზუსტად იგივე ვიმღერო. თუ იგივენაერად იმღერებთ, რა თქმა უნდა, პრობლემა არ გაქვთ იმისა რომ იმღეროთ, მაგრამ იმისთვის რომ იმისგან პრობლემაა ხომ არ შემეცდება. არა, იმისთვის რომ იმღერებთ, აუცილებლად უნდა გადაიხადოთ დაწესებული. და ნენა სად უნდა გადა, ანუ ვის უნდა გადავუხადოთ ქენა. ეს ასოციაცია სწორედ ამისთვის არის. ანუ ყველანაირი სიმღერა რაც კი ასეთ კი ვისმეთ, უცხოური, ქართული, მშობლიური, ყველგან თქვენ თავს ყველაფერი რაც კი არსებობს მსოფლიოში. იმიტომ რომ ჩვენ მე არაერთხელ ამიხსნიათ, ეხლა ჩემილე ორი სიტყვით გითხრათ, ჩვენი ასოციაცია არა მარტო ქართველ ავტორებზეა, დაუშვათ ქართველ ავტორებს იცავს, არამედ იცავს მსოფლიოში დაახლოებით 2 მილიონ ავტორს და ეს ძალიან მარტივი პრინციპით ხდება. ჩვენ გვაქვს ურთიერთობა ჩვენივე ტიპის, ჩვენი ანალოგიური ასოციაციებთან, რომელიც ყველა ამ ქვეყანაში არსებობს და გვაქვს ორმხრივი ვალდებულება, რომ საქართველოს ტერიტორიაზე დავიცვათ მათი ავტორების უფლებები და მათ საბერძნეთიდან წერს ახლა ჩვენი მაყურებელი. ხო, აქო 5-6 ლარად ნებისმე, ანუ ეკვივალენტი 5-6 ნებისმიერ ქართულ შემსრულებელს იყიდიო, რა თქმა უნდა, პირატულს. ამ შემთხვევაში ვინ იცავს? ხო, აი ამ შემთხვევაში საბერძნეთში, რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ დავიცავთ. საბერძნეთში არსებობს ჩვენიერი ორგანიზაცია, რომელთანაც ჩვენ გვაქვს ურთიერთობა, სახელშეკრულებო ოფიციალური. ანუ იქაც მუშაობს, რა თქმა უნდა. აი ხო, მე უფრო სერიოზული რაღაცა მაინტერესებს, ვიდრე რა თქვა ამ შემთხვევაში კლასიკური მუსიკა მაგ ხედველობაში თქვა. თანამედროვე ავტორები, რომელიც დიდ ნაწარმოებებს ქმნიან, ოპერები იქნება, სიმფონიები თუ რაღაცა, ხო? აი თუ ჩვენი სიმფონიური ორკესტრიდან და ოპერის თეატრი ასრულებს, მაშინ უნდა გადაუხადოს ავტორს თუ წოცხალია, რა თქმა უნდა, ანუ იცით როგორ არის, თუ საავტორო ვადა, საავტორო უფლების ვადა, ანუ 70 წელი გარდაცვალებიდან არ არის გასული, რა თქმა უნდა უნდა გადაუხადოს. მარტო მუსიკა არა მაგ ხედულში, თქვა პიესას და ასე. რა თქმა უნდა, ჩვენ აი მე გეტყვით, საქართველოში არსებული თეატრების უმრავლესობა უკვე ლიცენზირებულია ჩვენს მიერ და ისინი ნებისმიერ სპექტაკლის დადგმისთვის იხდიან საავტორო ჰონორარს, რომელიც მე ასოციაციის მიერ უნაწილდებათ პიესას, ავტორს, კომპოზიტორს. ასე შე. აი რუსეთიდანაც მოგწევს იგივე პრობლემა, ძალიან დიდი ბოთი. რუსეთში არის იგივე პრობლემა. იგი ეცი რომ ხართ რუსეთში, ჩვენ მაინც და მაინც ვერ ვიცავთ ჩვენ უკვე. აა იცრა, საკმაოდ კარგი თანამშრომლობა გვაქვს, არის ესეთი ორგანიზაცია რაო რუსეთში, რომელთანაც ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს ჩვენ და სხვათა შორის ერთ-ერთი პირველ ადგილას დგას ჩვენს პარტნიორებში, ვინც ყველაზე მეტ ჰონორარს რიცხავს საქართველოში. მეორე ადგილას სხვათა შორის არის იაპონია. იაპონია რიცხავს. და მე მაინტერესებდა, ანუ თქვენ გასაგებია, თქვენ პასუხისგებლობა აიღეთ, რომ გააკონტროლოს და უფლება როგორ მოიპოვეთ, რომ თქვენ მოგენიჭათ ეს? ჩვენთან გაწევრიანებულია ქართველი ავტორების 550-მდე ავტორი ყოფს გაწევრიანებული, ისინი გადმოგვცემენ ჩვენ ამ უფლებას და გადმოცემული აქვთ, რომ ჩვენ მართოთ მათი ძანებრი უკვე. ხოლო რაც შეეხება უცხოელებს მსოფლიოს მასშტაბით, აი ჩვენივე ტიპის ანალოგიური ასოციაციები გადმოგვცემენ, იმიტომ რომ გვაქვს ორგანიზაცია. ანუ კონდაკი, მაგალითად უკაცრავად, თუ კი არ მოგმართათ ავტორმა, ანდან გარდაცვლილი ავტორის ნათესავმა ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ჩვენ კანონი გვავალდებულებს რომ დავიცვათ. ნუ ძალიან კარგი. და გიგა, მე მაინტერესებს აი ამ დისკის შესახებ, რამდენი სიმღერა არის შესული, ვინ არიან შემსრულებლები? აა გეტყვით, ეს არის ორი დისკი, ორი CD. აჰა, ორ ნაწილად არის გაყოფილი. ერთი არის ეგრეთ წოდებული პოპ შემსრულებლები, მეორე არის ცოცხალი. აჰა, ლაივ პერფორმანსი. აჰა. და 15-15 ასე ვთქვათ, სინგლი, 15-15 სიმღერაა შესული და ამ დისკის უჩვეულობა არის სწორედ იმაში, რომ ყველა სიმღერის დაწყების წინ შემსრულებელი ამბობს აი ამ ფრაზას, ნუ და არღვევს ავტორო უფლებას. ამ ჯერ არის ეს ფრაზა, შემდეგ იწყება. ანუ როგორ მღერის თუ უბრალოდ არ ამბობს? არა, ამბობს. და მე აზიაზე იყო მაისური მე მას. მაქვს მაისური, ჩავის რა მაისური. ეს დისკი გამოდის, ანუ ეს დისკი არა მარტო ჩვენი ძალისხმევით გამოდის კულტურის სამინისტროს და საქართველოს მხარდაჭერით, კი, კულტურის სამინისტროშია პრეზენტაცია, ნუ პარტნიორები არიან სანო სტუდია და არ გაიყიდა. და რა თქმა უნდა გავრცელდება უფასოდ და ეს არის სასაჩუქრე, ანუ დაარიგდება. ხო, ერთი კითხვა მაქვს, კაკადო მოგწერა, ახლა კაკადო არის არჩეულებრივი მხატვარი. სად შეიძლება მივიდე დავაფიქსირო ჩემი ნამუშევრები და სად დამიცავენო, მარტო საქართველოში თუ საქართველოს გარეთაცო? საქართველოს გარეთაც დავიცავ, რა თქმა უნდა, უნდა მოგზანდეს ჩვენთან ასოციაციაში კოსტავას 63. კოსტავას 63-ში მივიბძანდით, ვისაც რაიმე გაქვს არის ნამუშევარი ინტელექტუალური, რომელიც უნდა დავიცვათ ჩვენ ამ შემთხვევაში გიგას ორგანიზაციაში. მარა ოსე გადამდა და კაკადოს ერთ-ერთი ნახატი ვერაც ხალხთან ეს. მაგრამ თქვენ მოგმართოთ ჩვენგან, თუ კაკადო გახდება ჩვენი წევრი, მე უკვე ჩვენ მოგცემთ უფლებას ამ ჯერობით რო გაისურზე ჭიქი. კაკიდოს არ ვაპირებ ამ ის. ნებისმიერი სახით გამოყენებ. ნებისმიერი სახით გამოყენებ.
გამოიყენება, რომელიც ემსახურება არა პირად მიზანს. Ანუ არა დაუშვათ პირადი სახლისთვის, სახლში თუ უსმენ მუსიკას, არ ვიხდით ფულს, მაგრამ თუ უსმენ მუსიკას... არა, მარტო ერთმანეთს იმედია და ჩემთვის. თქვენთვის თუ მაშინ არა. Ანუ დოდოშკას რომ მოდეს დაკითხვა, ამ შემთხვევაში უნდა... თუ კომერციალიზაციის მიზანს მიხვდეთ. ვიცი, მადლობა შეუნაგითხას ქართულმა ერთმანეთს, რომ პირმა დაიწყო. Rato, maka pirveli iqavi, vinc amaze khmamala qiodi, qiodi da gakhonda qvilebit simartle bolos gaitane. ხოს იყო თან ძალიან ადრე. ძალიან ადრე, კი. ანუ ყოველს უკვირდა ზოგადად ამ თემაზე საუბარი, რა უნდა ამ კედატოს რას იცავს, ვის იცავს, უნდა მახსოვს შენი ადვოკატი როგორ ყოველ დღე გამოდიოდით, ყოჩა, ყოჩა. ვესალმები ესეთ ნოვატორებს, რომლებიც სიმართლეს იცავს. მოკლედ, აი ესა მეგობრებომ, ეცადეთ რომ არ მოიპაროთ, თუ კი არა გაქვთ იმის ფული და ხოლმე ხოლმე სიგარებეზე საუბარი, არსებობს ძალიან ბევრი საიტი, ქეთათო კიდევ ერთხელ თუ შეიძლება ისე. აი წერტილი ძი, სადაც შეგიძლიათ უფასოდ მოისმინოთ და ჩამოწეროთ ირაკლი ჩარკვიანის ახალი ალბომი. აი ესე, ასე რომ თქვენთვისაც იზრუნა ადამიანებმა, მათთვისაც იზრუნა, ვინც პატივსაც მომღელებს. ორი კაპიკი მათ ჯიბეში არფერც უც არ გააკეთებს, არა? მადლობა აქ მომზენებისთვის. მადლობა. ჩვენ გაცემას, გაცემის მეორე ნაწილში შემოგვერთებენ ასევე შემსრულებლები, რომელსაც პრობლემა შექმნა არა საქართველოში, არამედ უკვე საქართველოს საზღვარს გარეთ. მოკლედ დაგვალოდეთ რამდენიმე